აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე თბილისში კალოუბნის ქუჩაზე მდებარე აფხაზეთის სამედიცინო დაწესებულების პერსონალს შეხვდა. მთავრობის თავმჯდომარე გაეცნო დაწესებულებაში არსებულ ვითარებას. შევხვდით მედიკოსებს, თანამშრომლებს, ადმინისტრაციულ პერსონალს. მე მინდა თითოეულ მათგანს დიდი მადლობა გადაუხადო გაწეული შრომისთვის, იმ ღვაწლისთვის, რომელსაც წლების მანძილზე დევნილი მოსახლეობისთვის აკეთებდნენ. აფხაზეთის მთავრობა მომავალში აქტიურად დაუჭერს მათ მხარს და ეცდება, რომ დევნილთა პოლიკლინიკების ინფრასტრუქტურული საჭიროებები მაქსიმალურად მოვაგვაროთ, რა თქმა უნდა, ჩვენი რესურსის ფარგლებში და ხელი შევუწყოთ, რომ კიდევ უფრო განვავითაროთ სამედიცინო სერვისები. აფხაზეთის მთავრობის ახალი თავმჯდომარე გვესტუმრა, გაეცნო ჩვენს საქმიანობას. გვინდა რომ და იმედი გვაქვს გვერდში დაგვიდგება, მხარდაჭერა გვექნება მისგან და ჩვენი დაწესებულება გააგრძელებს კიდევ უფრო მეტად მხარგამართული წინსვლას.